მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, დღეს ჩვენ მე და ლენკა არ ჩანს, ნახევრად ჩანს. მე და ლენკა მივდივართ შეკვეთილში, რომელიც არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საზღვაო კურორტი და ამაზეც საზღვაო კურორტებზეც მინდოდა რომ გადამეღო ერთი ვიდეო და მაგაც გადავიღებ ხომ იქიდან, პლიაჟიდან შევეცდები ვაფშე. ეხლა ვხედავთ ძველ მატარებელში იდეაში და ამ ძველი მატარებელს ბიზნეს კლასში ვხედავთ რა. ხო და აქ რა მოდიოდით არ უნდა გქონოდა იმედი ზევით წითლად ანათებს. ზევით წითლად ანათებდა. ხო, იდეაში აქ რა მოდიოდით ბიზნეს კლასში გადავიხადეთ 44 ლარი თუ რაღაც რა. ხო და მიუხედავად იმისა რომ ბიზნეს კლასი ქვია, დიდი იმედი არ მქონია რომ რაღაცა განსაკუთრებული რაღაცა უნდა დამხვედროთ. და ჩემი აზრით ეგ არის სწორი დამოკიდებულება. ანუ როცა რაღაცა აკეთებ, ანუ როცა რაღაცას იღებ, ან რაღაცა ეგეთი, იმედი არ უნდა დაამყარო ბევრი ზედმეტი რა. იმიტომ რომ როდესაც რაღაცაზე იმედს ამყარებ, მე მარტივად გიცრუდება ხოლმე, ან შეიძლება რაღაცა ძალიან იმაზე მეც ელოდებოდე, მე ისეთი არ დაგხვდეს, მაგრამ მაინც კარგი იყოს და ამის გამო გაგიცრუდეს იმედი. ამიტომ დღეს მინდოდა რომ მელაპარაკა ზოგადად იმედზე და იმედგაცრუებაზე რა. იმედი არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რაღაც, რაც ადამიანს უყავს რა. აი მაგალითად მოთამაშეებზე რომ ვისაუბროთ, ვინც თამაშობს ხოლმე, ყველას აქვს მოგების იმედი, ხო? მოგების იმედი რო გაქვს, მან გაქვს წაგებული უკვე რა, ყველაზე მარტივად მაგ შემთხვევაში წაგებული, როდესაც მოგების იმედი გაქვს რა და ზოგადად ადამიანების გამტყუნებაში წარმოიდგინეთ რომ მე და თქვენ ვართ ვიღაცა ადამიანი და ჩემმა ძმაკაცმა დაუშვათ ახლა ფული გამომართვა. მე რო იმედი მქონდეს რომ ის ამ ფულს მალე დამიბრუნებს, შეიძლება ერთი დღეც რო დამიგვიანოს მე მაგრად გამიტყდეს, ხო? ხო და აქედან გამომდინარე ეგეთ რაღაცებზეც ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რაღაც ზედმეტი მომდინები და ისინი არ მქონდეს რა. რაღაც ნაბიჯს თუ დგავ ადამიანი რაც შეიძლება ლოგიკურად რომ მივდგე, ეგრე უფრო სწორი გამოდის, რომ არაფერზე იმედი არ უნდა დაამყარო რა. იმიტომ რომ როცა იმედი გაგაჩნია, შენ ხასიათზე მოქმედებს ნეგატიურად. სუდიც რო იყოს იმასთან შედარებით, რასაც წარმოიდგენ, რაღაც კონკრეტული. ეგრევე წაგებული ადამიანი ხარ რა. ისე მაგალითად აი აქ რომ გონებოდა რომ წარმოიდგენ ბიზნეს კლასში ვარ და ტყავის სავარძელი რომ გონებოდა და მე რომ ამოვდიოდი და ეს ყლეობა რაც დამხვდა ეს რო ხდება. მე ხო გამიტყდება და ხასიათი გამიფუჭდება რომ ის არ არის რაც მინდოდა. ამის გამო ნეგატიურ ხასიათს რო ავწდეთ ხოლმე და რაღაცები რო არ ვქნათ, რაც შეიძლება იშვიათად დავამყაროთ რაღაცებზე იმედები. მე რა მაინტერესებს ეგრე იმედები არ უნდა დაამყარო რამე გამოცდილების მიხედვით ისწავლე თუ ანუ სულ ეგრე იყავი, იმიტომ რომ მე გამოცდილების მერე მივხვდი რომ რაღაცებზე იმედები არ უნდა დავამყარო. მე გამოცდილების მერე მივხვდი რომ არაფერზე იმედი არ უნდა დავამყარო, აი ვაფშე არაფერზე. არის ადამიანებზეც მაქსიმალურად ვცდილობ რომ დიდად იმედები არ დავამყარო ხოლმე რა. ვიღაცა კონკრეტული ადამიანები რა თქმა უნდა არიან, ვისაც მინდა არ მინდა რომ იმედის დამყარება მინდება რა, ანუ ჩემ დაუნებურად ხდება ეგ ყველაფერი, მაგრამ ისე ზოგადად გამოცდილება არის ლენკა, ალბათ ლენკა გამოცდილება არის აუცილებელი. არაფრის მისაღებია თქვენი კითხვა ჩემს არხზე და გილოცავთ მონეტიზაციის კურსები გავიარეკე და მონეტიზაცია ჩავრთე, ამიტომ ეხლა რო უყურებთ და ის რეკლამა რომ ამოგიგდებთ, შეგიძლიათ ახალ გაბრაზდეთ, იმიტომ რომ მანდედან რაღაცა ცენტები ჩემსკენ წამოვა. ანუ ის უნდა და რა 4000 სასაათო ის უნდა და აი მაგას იმედი მქონდა დამყარებული ისე და მანდ გავბრაზდი. ველოდებოდი რომ უფრო მალე აისახებოდა და გვიან აისახა და 1-2 დღე გაბრაზებული ვიყავი რომ მეთქი აი რატო არ შევა და რატო არ შევა. ეხლა სასტუმროში მივდივართ, სასტუმროს ქვია მოლეკულა და ამ მოლეკულაზეც რო მოგატყუოთ, დიდად იმედებს არ ვამყარებ. მაგრამ ხო, შეკვეთილი მევასება ძალიან კაი ზღვა და მაგით ქვიშენის სანაპიროები მას. კიდე რა საფეხბურთო გუნდებზე აი მე ვარ რომ აი რომაზე ყველა თამაშზე იმედი მაქვს რომ მოიგებს.
და ლენკა არის, აი აგერ დასტური შეუძლია იყოს, რომ ყოველი დაგებული თამაში 1-3 დღე მიჯობს ხასიათში. და განსაკუთრებით ყველაზე ცუდი კვირები ის გამოდის, აი კვირას იტალიის სერიაში რო წააგებს, მერე ევროპა ლიგაზე რო წააგებს და მერე ისევ სერიაში რო წააგებს. 1-2 კვირა მძღანერ ხასიათზე ვარ. ჩემი აზრით მანდაც გამოცდილებამ უნდა გითხრას, რომ არ დამყარო რომას მოგებაზე იმედები. უბრალოდ უგულშემატკივრო, როგორც არ უნდა დამთავრდეს ანგარიში რა და თუ მოიგო, აი მე იქნები ძალიან მაგრა ხასიათზე, მაგრამ თუ წააგო, არ ინერვიულებ, იმიტომ რომ შენ უბრალოდ გულშემატკივრობდი და არა მოგებას გულშემატკივრობდი. ვარი გამომთხარეს. აი ლენკას არ უნდა დამემყარებინა იმედი, რომ თვალს არ გამომთხრი და მე მგონი, იმიტომ რომ აშკარად გამომთხარ. მაგას ვერ ვშვები, ვერ აკონტროლებ რა, ზოგ რაღაცაზე იმდენად გიყვარს რაღაც და იმდენად გინდა რომ რაღაც მოხდეს, რომ იმედი გემყარებინება. და ეგ არა, რთულია რა, მაგრამ ნუ ხო მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ბევრი იმედები არ გქონდეს, ვიყოთ უფრო ლოგიკურად მოაზროვნეები, იმიტომ რომ რაც უფრო ლოგიკურად ვიფიქრებთ ცხოვრებაში, მით უფრო მარტივი იქნება რაღაცა რთული ნაბიჯების გადადგმა. ეხლა რო რთული ნაბიჯი გგონია რა. კიდე რაღაცა შიშებზე მინდა რომ გესაუბროთ და 1-2 შევეცდები. მე მაქვს განსაკუთრებულად გენიალური შიშები, მაგრამ არ მოგიყვებით. აი შემდეგი არა, მაგრამ აი ამ კვირაში აუცილებლად ჩემ შიშებსაც გაგესაუბრებით. და თქვენ შიშებსაც სიამოვნებით მოვისმენ მერე. და ვინმეს რამე განსაკუთრებული შიშის ის თუ გაქვთ ხო შეგრძნება. აქ შემთხვევაში მინდა რომ რამენაირად მანიშნოთ, დაწეროთ კომენტარებში, რომ მე ჩემს სასაცილო, ან ვიღაცებისთვის სასაცილო შიშებს, რომ ვისაუბრებ მაგაზე, თქვენებსაც მოვიხსენიებ და შევეცდები განხილვას რაღაცებისას, რა. ეხლა სად ვართ? უკვე ზესტაფონთან ვართ. არა, იმედებზე. ეხლა მოვყაროთ იმედს, რომ ზესტაფონში გაჩნდება დედიხანი და მოვწევს. მე არ ვამყარებდი იმედს, იმიტომ რომ ის ორი წუთიც არ გაჩერდება. ეხლა ვამყარებ იმედს, რომ მე ისევ ჩამეძინება ბოლო 3 დღეში. მეძინა ალბათ 4 საათი ჯამში. და მეტყობა კიდევაც. მეძინება. ბოდიში კევი ვერ დავყეჭე. ძალიან მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა რომ მისმენდით. მოჩი? ხო. იმედებზე არ გილაპარაკია. როგორ ვილაპარაკე? რა, რაღაც სხვა მაგალითები მოვიყვანო კიდე? ციან დადება უნდა გეთქვა, რომ არაფერზე იმედი არ დაამყარო და всё. ხო, რა განვიხილე რაღაცა კონკრეტული ვარიანტები? აი 8 წუთი ილაპარაკე და აქედან წუთ ნახევარი იყო იმედები. ამ გოგოს რა უნდა? თავისი არხი ხო თუ უნდა რომ გააკეთოს, რომ უთხრათ, ვანიშნოთ რამენაირად. იმიტომ რომ მე იმედი არ მაქვს იმისი, რომ ეს თავის არხს გააკეთებს, მაგრამ თუ უნდა გააკეთოს. გააკეთოს, რაც უნდა ის გადაიღოს. შეიძლება კიდევ ერთი იმედი ვთქვა ჩემ. ანუ ელოშა ძალიან გაურბის ხოლმე რა, ანუ ყოველთვის რაღაცა იმას ვერ მიყვება რა ქვია, სცენარს, რომელიც აქვს თავში, ხო და ეგ მინდა რომ ვასწავლოთ ყველამ რომ გააკონტროლოს თავისი აზრები, იმიტომ რომ ვიდეო რომ არის რა ვიცი, აი ბალახზე არ უნდა იყოს დასასრულში ოკეანე. ოკეანეში ძალიან ბევრი ბალახი რო არის, ამაზე შეგვიძლია ყველა დაგვეთანხმოს და ძალიან ლოგიკური მარო შეიძლება იყოს ეგეც შეგიძლია დაგვეთანხმოთ. უბრალოდ რომ გამირბის, მე არ მაქვს. ხო და მე გაბრუნდა. მე მაგრამ მე ასე ვარ, გამირბის. და ვიღაც ხალხიც ფიქრობს, რომ აი მართლა მე ხო ეხა ვიღაც ტიპი ზის იქ იმას ველაპარაკები. ის ტიპი არის просто მოსმენის მომენტში, просто დიალოგი გვაქვს მაინც. მიხვდი? ხო და ეხა რომელი დიალოგი გინახავს? აი კინოებზე დაწყებულიყო და კინოებით დამთავრებული. მე არ მქონია ცხოვრებაში ეგეთი დიალოგი, რომ აი რაღაც ფილმებზე დავიწყეთ საუბარი და მოვჩით და ისო ფილმებზე ვლაპარაკე. აი არ მაინტერესებს. აი იმიტომ გელაპარაკებოდი, რომ იმ თემაზე მინდა ველაპარაკე. ძაღლებზე მეწყებ ლაპარაკს კინოების მერე მყიდია. ძაღლზე რატო იწყებ ლაპარაკს კინოების მერე იცი? იმიტომ რომ ძაღლთა შემსწავლებ მეცნიერებას ქვია კინოლოგია.
მორჩა საუბარი. აქვე მოუგეთ ლენკას. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აუ მალე მინდა რომ ჩავიდე, დავიღა, ხო ეს ვერ დავეტი. დავიღალე, დაღლილი ვარ რა. და არა ასტრაფებს ეს. მეტად ჩანს ვიდეოში რომ ხალხს ასტრაფებს მედეს. ეხლა მივდივართ 6 კმ/სთ. ან 6 კმ თვით. არ ვიცი. აი რაღაცა მართლა ვეღარ ხვდები. ეხლა უკვე იძულებული ვარ რომ რაღაც ისეთზე ვიფიქრო, რაც არ მოვიდა თავისით ჩემ თავში. ხო და რო არ მოვიდა, კარგად იყავით, თქვენ გინაცვალეთ. კაი ხარ. დღეს მოკლე ვიდეო რო არის, ეს კაია. სულ ყოველთვის გწელი ვიდეო ხო არ იქნება. თან ძალიან იცი რა დავუმღამე. როცა დისკომფორტში ვიღებ, დისკომფორტში რა. ვიღაც ხალხი რომ მისმენს, ვინც არ ვიცი აქედან მომისმენდა თუ არა. ეგეთ ხალხი რომ მისმენს, მაგ შემთხვევაში ცოტა დისკომფორტში ვარ რა. და აი მაგალითად ლენკასთან და კიდე ვიღაც ადამიანი რო იყოს, აი ნებისმიერ ჩემი გამომწერი რო იჯდეთ. მეგრე უფრო მარტივად გადავიღებდი, მაგრამ უცხო ხალხი რო არ და ვინც არ ვიცი დაინტერესებული იქნება თუ არა ამით, მაგიტო მწვენია საერთოდ. მე ძალიან მორცხვი ვარ. I hate to break it to you. მაგრამ აი კიდია ამ ხალხს და არ უნდა თქვენოდეს. ვიცი რომ კიდია. აი რო კიდია, ეგ ჩემს ძაფერს არ ცვლის. მეც კიდია. პროსტა რა უკნა. დისკომფორტია რა, ანუ შეიძლება ის კი არ არის. ვაიმე და მწვენია და ვაიმე და შევჩენკო, მაგრამ კიდია რა. კიდია, დისკომფორტში ვარ რა. მაგრამ დისკომფორტში ვარ რა უკნა. წავალ მე ხა დავიძინებ და რო ჩავალ ნახავთ. და თუ ესეთი მარშრუტი გითხრა და მატარებლით მოგიწევთ გზავრობა ძველით. ბიზნეს კლასი აიღეთ. თორე ისინი საგიჟეთი არის. პლაცკარტები. ნახონთ კარგად იყავით, მიყვარხართ. თუ გინდათ არ გამოიწერთ, თუ გინდათ არ გამოიწერთ, თუ გინდათ დალაიქეთ, თუ გინდათ არ ქნათ. რაც გინდათ გავჩეით გიქნიათ. ჯიგრები ხართ.